მოგწიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენს მეორე კანდიდატს ზუგდიდის რაიონში და გადავცემ სიტყვას ქალბატონს რომელიც არ არის მეგრელის ცოლი მაგრამ მეგრელების რძალია ნამდვილად ისე უყვარს სამეგრელო მოგზანებისათვის, თქვენი მხარდაჭერის გამოხატვისათვის, ვხედავ, რომ დაიბეჭდა მაისურები, ზეცერია მამიორს სანდრა, ძალიან მიხარია, მაგრამ ერთი მაისური მეც მინდა და იქ უნდა დაიწერო მამიორს ზუგიდი. სამარგალო. დღეს მოგვივიდა სახში თბილისში საარჩევნო ბულეტენი. ოღონდ მარტო ჩემი მეუღლის ბულეტენი არისო და ეს მინდა აღნიშნო რომ გული ძალიან ტკივა იმიტომ რომ აი თუ ვინმე საცუხებს საქართველოს ბედი თუ ვინმე უნდა რომ გაგრძელდეს პროგრესი თუ ვინმე უნდა რომ წინ წავიდეს ქვეყანა უფრო ვიდრე 2012 წელს როცა ან 2013 წელს როცა დატოვა ქვეყანა, ეს არის ნამდვილად ჩემი მეუღლე და მისგან ძალიან დიდი მოგიწყო. და ასე გავაკეთოთ, რომ მომავალ არჩევნებში ჩემი ბულეტენიც მოვიდა და მისი ბულეტენიც მოვიდეს. მოკლედ თქვენს ხელშია ჩვენი ქვეყნის ბედი 8 ოქტომბერი გადაწყდება. თქვენ გახსოვს ძველი ჩვენი ლოზუნგი იყო საქმე ლაპარაკის ნაცვლად. ეს დღესაც რეალურია. ჩვენს ამისთვის ვართ ზუსტად ცნობილები, რომ ჩვენ ვაკეთებთ საქმეებს. მაგრამ დღევანდელზე რა გითხრა, მე არ მიხვარ სხვებზე ცუდი თქმა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ის ვინც უნდა მართავდეს ქვეყანა, უნდა კონდეს ცოდნა. უნდა კონდეს პატრიოტიზმი, უნდა კონდეს პასუხისგებლობა.